Culturali მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსის მქონე პირველი საჯარო სკოლის 105 წლის იუბილესაზე იმობითარებაში აღინიშნა. ღონისძიება პირველ საჯარო სკოლაში სტუმრების მიღებით დაიწყო. Am საუკუნოვან სკოლას მოყვება თავისი საუკუნოვანი ტრადიციები, რომელიც არის უმნიშვნელოვანი. Თუმცა ახალი თაობა შემოდის სკოლაში, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც აქვს შესაძლებლობა სკოლას მოყვეს თავისი ტრადიციების შესახებ, თავისი ისტორიის შესახებ. Ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზანი, რა საკუთრივ არის ჩვენი მოსწავლეების ხარისხიანი განათლების მიწოდება, მაგრამ მის საპირწონედ შემიძლია გითხრათ, რომ ასევე მთავარი მიზანი არის ის, რომ ისინი იყვნენ მოქალაქეები, ღირსეული მოქალაქეები და ღირსეული მოქალაქეობის სწავლების დროს უმნიშვნელოვანესია ჩვენი ტრადიციების, ჩვენი წესჩვეულებების, იმისაც რომ მოქალაქეობრივი აზროვნება იყოს ახალ დონეზე, აი სწორედ ამ მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაბამისი სწავლებანი. Და როცა შენ პირველ კლასელი შემოაღებ, გახსნი სკოლის კარებს და შეაღებ ისეთ ცოდნის კარში, ასე ვთქვათ, აი ამ კარს, სადაც ასწლოვანი, საუკუნოვანი ტრადიციებია, ამას განსაკუთრებული პეწი აქვს, რა საკვირველია. Ასევე მინდა აღვნიშნო ის პერსონალი, ის ადამიანები, მასწავლებლები, რომლებიც ამ სკოლაში ასწავლიან და მართლა ბედნიერი ვარ, რომ აქვს მე დღეს შესაძლებლობა ამ არაჩვეულებრივ სკოლას მიულოცავ მისი ასწლოვანი უბრალოდ, უფრო სწორედ 105 წელი, უსურვო წარმატებები და კიდევ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოეზარდოს ამ სკოლას, რომელიც გამოადგება არამხოლოდ რაიონს, რეგიონს, არამედ ჩვენს ქვეყანას. წარმატებას უსურვებ მე ამ ძალიან ლამა სკოლას. Ხედავთ, რომ ჩვენ სკოლაში საზეიმო განწყობაა. Ეს ისტორიული კორპუსი 105 წლის არის და 2018 წელს მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი. Რაც ზესტაფონში ჩამოვედი, იმ დღიდან ვარ ამ სკოლაში და ჩემი მშობლიური სკოლა ასე ითვლება, რომ ის არის ჩემი 97-16 წლიდან ამ სკოლაში მოღვაწეობ, ჯერ ფიზიკის მასწავლებლად, შემდეგ სასწავლო ნაწილად და 2 წელია რაც ვასრულებ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ვარ. ჩემთვის დიდი პატივია ამ სკოლის ხელმძღვანელობა. Მადლობა წინამორბედებს, რომლებმაც ასე ღირსეულად გადმომაბარეს ეს სკოლა და ფიქრობ, რომ ყველაფერს ერთად ჩემი კოლექტივის და ჩემი ძლიერი გუნდის სახელით ყველას მადლობას მოვახსენებ და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ვიყოთ ჩვენი მომავალი თაობის სამსახურში. პირველ რიგში მინდა მიულოცო ყველას, ზესტაფონს, ზესტაფონის რაიონს, ქალაქს, სრულიად საქართველოს. ეს არის უნიკალური შენობა, რომელიც ჯერ კიდევ 105 წლის წინ არის. ეს არ არის მარტო ციფრები, ეს არის ისტორია და ამ კედლებს ახსობს 105 წლის განმავლობაში რა ხდებოდა ქალაქში, რაიონში და სრულიად საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღდგა იმ მდგომარეობაში, რაც იყო 105 წლის წინ არის. Და ეს არის ჩვენი ისტორია და ჩვენ ყოველთვის უნდა შევინარჩუნოთ ის კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენ დაგვიტოვა ჩვენმა წინაპრებმა. Როგორც ვასილ გველესიანი ამბობს, 150 წლიანი ისტორიის ქალაქისთვის საუკუნეზე მეტი სკოლის არსებობა არის დასტური იმისა, რომ საზოგადოება საგანმანათლებლო სფეროს უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდა. მოგეხსენებათ, რომ ზესტაფონი 150 წელს ითვლის და მათ შორის აი საგანმანათლებლო დაწესებულება ფაქტიურად მოყვება ასაკით ქალაქის დაარსებას, ეს იმას ნიშნავს, რომ ზესტაფონის საზოგადოება დაფუძნებიდან ყურადღებას აქცევდა და მნიშვნელობას უწევდა ძალიან განათლების საკითხს და სფეროს და ეს დღესაც გრძელდება და ის, რომ ეს სკოლა ესეთი იერსახით გამოიყურება, ყავს არაჩვეულებრივი პედაგოგიური კოლექტივი და მოსწავლე ახალგაზრდობა, სწორედ დამსახურება იმისა, რომ საზოგადოება, მთავრობა იჩენს ზრუნვას აი ამ საკითხის მიმართ და ეგი ულოცავ პირველ სკოლელებს ამ წინვალე დღესასწაულს, 105 წელი ცოტა არ არის საუკუნეს გადაბიჯება და კიდევ უფრო დიდი წარმატებები მომავალ აღმზრდელობით საქმიანობაში. დღეს ჩვენ ვიყოფებით პირველ საჯარო სკოლაში, რომელსაც 105 წლის იუბილე აქვს. 2018 წლიდან ამ სკოლას მიენიჭა ძეგლის სტატუსი. დღესდღეობით სკოლა არის რესტავრირებული და აღდგენილი იმ ძველი კედლებზე, რომელიც აშენდა თავიდანვე, მინდა მიულოცო
განსაკუთრებით პირველ საჯარო სკოლის მოსწავლეებს და ასევე სულიად ზესტაფონის მოსახლეობას. მშობლიურ სკოლას არაერთი კურს დამთავრებული სტუმრობდა, რომლებიც დღეს სხვადასხვა სფეროში წარმატებულად მოღვაწეობს. ძნელია რამოდენიმე წუთში ამ ემოციას თავი მოუყარო. Adgil s-a dat speli bavșoba ma gatarebuli. Tana cesaris unicaluri tradițism, coneșenoba, vicitu șoropnis mazrași, pirveli gimnazie, romelic, salien didma da mine, ma da, taure sunt da su, da savlobne, sa ergo za karia ze uznazi, ak savlob da da zalen. Șem goma zalen kargi taoba gaizarda. Minda usu, ge mere, reabilitrebuli zalen kargat. Șe nahule izueli sitpo, izueli sahiam șenobis, da ganahlebuli sivce. Minda usuro. Მასწავლებლებს, ვინც აქ ასწავლიან, ძალიან ბევრი კარგი ადამიანი აღეზარდოთ. Პირველ რიგში განათლება ალბათ ეს არის აღზრდა, განათლება ეს არის პირველ რიგში ქვეყნისადმი მსახურის აღზრდა და მერია სხვა აკადემიური განათლება. ჩვენი სკოლის ძველ კორპუსს 100 წელი შეუსრულდა აგებიდან, ხოლო 105 წელი შესრულდა ამ სკოლაში პირველი საშუალო სასწავლებლის გიმნაზიის გახსნიდან. Ღმერთი მადლობა ყველა სტუმარს, რომელიც გვეწვია, რომელმაც გაიხსენა თავისი ბავშვობის წლები, რომელმაც დააფასა ეს სკოლა. Მე ამ სკოლის აღზრდილი ვარ და დღეს ამ თბილი ოჯახის წევრი ვარ, რაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ჩემთვის, ძალიან საამაყოა ჩემთვის, როგორც ყველა ჩემი კოლეგისათვის. Da, ვისურვებდი რომ ბევრი ბევრი წარმატებული დღე ქონოდეს ჩვენს სკოლას, ჩვენს პედკოლექტივს, ჩვენს მოსწავლეებს და ახალ-ახალ წარმატებებს უსურვებ ჩვენ საუკუნოვან სკოლას. Ემოციური იყო ისრაელიდან ჩამოსული ძმები სიმონ და გურამ ნანიკაშვილების შეხვედრა თავიანთ თანაკლასელებთან, რომლებიც სკოლის იუბილის აღსანიშნავად სპეციალურად ჩამოვიდნენ. Დიდი მადლობა ამ ასეთი ემოციური დღისთვის, ჩემი ამ ქალაქების ნახვის და ნახვა ეს სკოლა, რომელმაც ყველაფერი მომცა მეცხოვრებაში, ასეთი ემოციური ვარ, მარტო მადლობა უნდა უთხრა ამ ხანაგებს, ვინც დამპატიჟა ამ ორგანიზატორებს და ასე ლამაზი სკოლა რომ შემინახეს. შემინახეს და თითქოს 50 წელი დაბრუნდი უკან და თითქოს მე მგონია ისე გვზნობ თავს, რომ თითქოს პირველ კურსში, პირველ კლასში რომ შემოვედი, ისე გვზნობ დღეს ჩემ თავს. პირველი გიმნაზია. Первая საიუბილეო საღამო სახელმწიფო თეატრში გაგრძელდა, სადაც სკოლის ისტორია ყოფილი დირექტორ მასწავლებლების წარმატებული მოღვაწეობა გაიხსენეს. ამასთან ერთად მოწვეულ საზოგადოებას საშუალება ჰქონდათ სკოლის მასწავლებლების და მოსწავლეების მიერ შესრულებული მუსიკალური და მხატვრული პერფორმანსი ეხილათ. Აღსანიშნავია, რომ ქალაქ ზესტაფონის ნომერ პირველი საჯარო სკოლის შენობას კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი 2018 წლიდან აქვს და რესტავრაცია რეაბილიტაციის შედეგად მან პირვანდელი სახე დაიბრუნა.